მოგესალმებით, დაბრუნდი ისე მაფია 2-ით, მაგრამ ერთი წამი ცოტა მიკროფონი გავასწორო და ლეპტოპიც, იმიტომ რომ ამ ლეპტოპს აქვს ისინი, ნუ ლეპტოპები ხა თქვენს ხო იცით, ანუ ფენები აქვს და რომ უნდა გააგრილოს ყველაფერი, ხმაურებს ძალიან. კაი, სახლში ვარ, ხო? Hello? გისმენთ? Yeah, Vito, we got a situation here. აა, ეს ხო Grab a მახსოვს gun კი. and meet me at the bar, and make sure you're driving a decent set of wheels. All right. I'll be right there. Here goes my Sunday. ო, აჰა. ესე იგი, იარაღი აიღეო, კაი მანქანა წამოიყვანეო და მოდი ბარშიო რა. ხო და მოდი ესენი ჩავიცვათ. ესე იგი, ამ თამაშს, ანუ მალმალე უნდა ვიღებდი ახლა ვიდეოებს კი ვიცი, მაგრამ ხანდახან ვერ ვიცლი, ხანდახან კიდე მეზარება აი ამ თამაშის თამაში და ვიდეოს გადაღება და რაღაცეები. თან რამდენი ხანია უკვე რო ვიღებ ამ თამაშს, ვინ იცის. ხო და როგორმე გაუქაჩავ, გაუძლებ და იქნება დავამთავრო და კიდე სხვადასხვა old Police, this is your last Whoa. warning. Open the Hey, fellas, what's goddamn going on? door. This doesn't concern you, pal. Beat რა it. ხდება აქ? Open ნუ up. შენი საქმე არ არისო რა წადი აქედანო. ხო და როგორც გეუბნებოდით, ახალი მაფია, სახელად Old Town-ი, ანუ ძველი ქალაქი ქვია თუ არ ვცდები და ეგ გამოდის მალე, მე მგონი ორ თვეში. და სხვადასხვა კიდე მაგ თამაშის რა მინდა რის თქმა მინდა დავავიწყდე ახლა. ანუ კაი თამაში იქნება რა, უბრალოდ ერთი ის არის რომ გაქაჩვით ეგ თამაში მე არ გამიქაჩავს, იქედან გამომდინარე რომ მაქვს მე RTX 30 50 Ti ლეპტოპი ოღონ. და მაგ თამაშს ჭირდება აი შედარებით მაგარი ეს რა ქვია, აი ახალი ვიდეო კარტები რო გამოდის, რომელიც ჯერ არ გამოსულა მე მგონი, ეგეთი ჭირდება იმისათვის რომ ეგ თამაში ითამაშო 1080p-ით, ოღონ მაღალი გრაფიკებით ძალიან. ხო და რა თქმა უნდა, ეხლა ჩემი ლეპტოპი მაგას ვერ გაქაჩავს ვერანაირად. ხო და მე მგონი მოგვიწევს რომ რა ვითამაშოთ Far Cry, აი რატო დავიჩემე ეს Far Cry ყველა ვიდეოში არ ვიცი. მაფია, Far Cry, ანუ არა ერთმანეთთან ახლოს, მაგრამ მაინც მოგვიწევს რომ ვითამაშოთ მაფია 2 და შეიძლება მაფია 3-იც კიდე მიუხედავად იმისა, რომ დიდად მაგ თამაშის სრული არა მოქვს, მაგრამ ვფიქრობ ეხლა ბარემ რაღაც დავიწყებ, ვარჯობია რომ დავამთავროთ ხო, მე უფრო მიჩევნია რომ თამაშები გადავიღო ისეთები, რომლებიც აი ისტორიას უფრო ნაკლებად ეხება და უფრო აი ყოველდღიური თამაშები არის, რომელშიც შეგიძლია რომ შეხვიდე, ითამაშო ერთი-ორი თამაში, გამოხვიდე, მერე მეორე დღეს კიდე იგივე გააკეთო და ასე შემდეგ და არა აი ისტორიული თამაშები, რომელიც აი უეჭველი უნდა დახურო. მაგალითად Battlefield-ი კაი თამაში არის, პირველი Battlefield-ი ან მეხუთე, ან თუნდაც მეოთხეც კაი არის და ამას წინ ვიყიდე კიდე Battlefield 2042. ეგ ახალი Battlefield, ნუ ახალი არა, მთლად დიდი ხანი გავიდა, მაგრამ ყველაზე ახალი ეგ არის. და ბევრი სხვა შორის მაგაზე ამბობს ეგეთ რაღაცეებს, რომ არ ვარგავ არანაირადო, აი ეს სისულელე თამაშიაო, ესო ისო, მაგრამ მე რო გადმოვწერე და მე რო ვითამაშე, რა ვიცი, არ მაგარია და მომეწონა. თან რაღაცა game mode არის დამატებული, თითქოს აი ზომბები გამოდიან და შენ უნდა ეცადო რომ ეგ ზომბები მოკლა და ნუ მოკლედ მოიგო რა ეგ. მაგრამ ეგ დროებითი game mode არის და მალე გააქრობენ. ეგეც იმიტომ რომ Dead Space-ის საპატივცემულოდ შექმნეს მე მგონი ეგ game mode თუ რაღაც ეგრე რა. მაგრამ კაი არის რა ერთ სიტყვით. აბა შევიდეთ ახლა და ვნახოთ რა ხდება. Morning, Eddie. Hey, ო, ედი Vito. გამარჯობა, ვიტო, I'd like to სალამი. introduce you to somebody. ვიღაც უნდა გაგაცნო. Vito, ეს ვინ this is ყავ? Carlo Falcone. ეს არის კალო ფალკონი, ვიტო. Pleasure to meet you, Mr. Falcone. სასიამოვნოა ფალკონი. Vito? დაიგდიო. ეგრე არ უთქვია, მაგრამ So, Vito, აბა ვიტო, how do you feel about Alberto Clemente and Luca? რას Brina? ფიქრობ ლუკოზე და ალბერტოზე? Honestly, Mr. Falcone, ნუ სიმართლე რო გითხრა, the way I see it, those assholes tried to steal $5,000 from me and then left me in a rotten jail. მაგენმა That's ორივემ good. ცადა რომ 5000 დოლარი Because the two მოეპარა of them are ჩემგანო planning to make a move on us. და ციხეში So it looks ჩავსვესო. like we're going to have to do something before they do something. კარგი არისო, იმიტომ რომ ეგენიო რაღაცას გეგმავენო ჩემს წინააღმდეგო და სანამ ეგენი იზამენ ამისო, მანამდე მე ჩვენ Bye, ვიზამთო. Mr. Falcone. Nice to meet you, Vito. ინფორმაციას კიდე ედი გაგაცნობსო რა. აბა რა What the hell's ხდება? going on? A car with three of our guys in it disappeared last night, and word around მანქანა town is that ჩვენი Luca სამი ბიჭით might have had გაქრაო რა. something to do with it. და მე მგონი ლუკამ რაღაცა გააკიჩალჩაო. Harvey Beans and the two guys who were supposed to be protecting him, Tony Balls and Frankie the Mick. Yeah. Beans is Carlo's accountant. If he talks, we're all fucked. What do you need me to do? I need you to wait for him in front of Freddy's and follow him to find out if he's involved. And then? If you find out that he had anything to do with this, you whack the bastard. And if any of our guys is still alive, try and rescue him. Hopefully you can find them before they spill the beans about our operation. Where do you think he'll go? I got no idea. So go prepared. Make sure you've got a fast car and some firepower. All right, no problem. Okay, stop by here when you're done. And Vito, don't tell nobody about this. Got it. კარგი, ნუ ვინც არ იცით, ანუ ვინც ეხა უყურებს ამ ვიდეოს და წინა ვიდეოები არ უნახავს, ესე იგი, ეგეთი ორი ბოსი არის, ვინც ეხა ჩამოთვალეთ ჩვენ ეგ ადამიანები და მაგენს ანუ რამდენიმე სამუშაო ჩვენ გაუწიეთ და ტიპებმა გვითხრეს ეგეთი რაღაცა, რომ ესე იგი, თუ გინდა რომ შენ ოჯახში შემოხვიდეო, საკმარისი არ არის მაგ სამუშაოების გაწევაო, პირიქით, ანუ $5000 უნდა გადაგვიხადოთ დაჟეო. და რეალობა ისაა, რომ ოჯახში შესასვლელად, ანუ ეგ მაფიის ოჯახში და გენგში რო შეხვიდე, გადასახადის გადახდა საჭირო არ არის, მაგრამ იმათმა მაინც მოგთხოვეს. პლუს კიდე გაგვიჩალიჩეს ისე რაღაცა, რომ ციხეშიც ჩავქვსვეს. ხო და ეხა ვეხმარებით ჩვენ მაგ ტიპების საწინააღმდეგო მაფიას. ანუ სამი ბოსი არის რა. ერთი არის ეგენი ვინც გვეღალატა, მეორე არის ეხა მე მგონი ვისაც ჩვენ ვეხმარებით და მესამე კიდე ჯერჯერობით მე მგონი გაცნობილი არ აგვაქვს და არც ვიცით ვინ არიან. ხო და ეგ ტიპები ვინც ჩვენ ფული მოგთხოვა, როგორც ჩანს გეგმავენ ჩვენს წინააღმდეგ რაღაცას და სამი კაცი მოიტაცეს საკუთარი მანქანით. ეხლა კიდე უნდა მივიდეთ და გადავარჩინოთ ეგ ტიპები, მანამ სანამ რაღაცა ინფორმაციას გაცემენ ჩვენზე. ხო და ინფორმაციის გაცემაში მე მგონი იგულისხმეს ის, რომ იმ ახალმა ბოსმა ხო გითხრა ეგეთი რაღაცა, რომ ისინი გეგმავენ რომ რაღაცა ჩვენ წინააღმდეგო, ხო და სანამ ისინი რამას იძლევენ, მანამდე ჩვენ დავასრულოთ. აუ ის რა ლამაზი მანქანა, კორვეტი არის? There you are. ეს თუ კორვეტი არის? ნუ ეხა Here we go. კორვეტს ვერ ჩასვამდნენ აქ, Shouldn't get too close. იმიტომ რომ ლიცენზია, მაგრამ გავს ძალიან, შეიძლება C1 კორვეტი იყოს. არა, C1, ხო, პრინციპში C1 იქნება. ბიჭო, ეგ მანქანა მინდა უეჭველი. ჩემ გარეშე უნდა იყოს ეგ მანქანა. წითელზე გაია რა, მონახე? პოლიცია ეგერ იყო რა და უყურებს. კაი, მოკლედ ჩუმად უნდა გავყო ეხა ისე რომ არ დამინახოს და როცა ეს ის ბოსი არის სხვადასხვა შორის, მე მგონი ლუკაო და ლუკა ხო იყო ის ვინც შემოგთავაზა რა, გვითხრა რომ $5000 მოიტა თორე ისე ვერ შემოხვალ აქო და მე მგონი ჩვენ სახლში მიდის? არა, ავტობანზე გადის. მაპიც რო დავამუღამე უკვე სხვადასხვა შორის. ხო და უნდა ვიარო ახლოს და დიდი ვარაუდით მიგვიყვანს იქ, სადაც ის ჩვენი მოტაცებული ხალხი არის რა. რატო უჩერებთ ამას? ან სად გააჩერე ხა ამ ტაქსმა? ვინმე უნდა ჩაისვა თუ რა ხდება? კაი, საქმამდე მოგვიწევს ახლა ამის დევნა, ნამდვილად არ ვიცი. სად მიდიხარო? Riverside-ზე, მდინარესთან ასამდე? ხო და ნუ რასაც გეუბნებოდით Battlefield-ზე, იქნება როგორმე მოურჩე ეს თამაში მალე, როგორც ვიცი 18 თავი არის მე მგონი და ეხა ვართ მე-9 თავზე და ნუ მე-10-მდე გადავალთ დღეს ალბათ. და მერე 8 თავი დარჩება და ნუ მოურჩება გაგრეს ეს თამაშიც მალე. მე მგონი რამდენი გიგაბაიტია კი არ ვიცი, მე მგონი 40 გიგაბაიტია. რომ არ მიშლიდეს ხელს, ანუ ჩემ ლეპტოპს აქვს რაღაცა 500 გიგაბაიტი და Battlefield-ი მარტო არის რაღაცა 120 გიგაბაიტამდე. ხო და ამის გარდა მაქვს გამოწერილი Mafia, Counter-ი და Dead by Daylight-ი და ფაქტიურად უკვე ჩემი ლეპტოპი არის სავსე. ვიდეოებისთვის აი ცოტა მრჩება ძალიან ტევადობა, რომ აი ერთი გადავიღო, მერე დავაედითო და ასე შემდეგ. ეს ადგილი მახსოვს, აქ თუ არ ვცდები მოსული ვიყავით ჩვენ. კლამენტისთან მოვედით. Okay. I got to get in there without being seen. კაი, ისე უნდა შევიდე, რომ არ დამინახონო. უკვე დაგინახეს მე მგონი. რა ვიცი, აქედან თუ გადავალთ სადმე. ხო, აქედან. რა ზუსტად შემოვიდი არა და არც უცდი აქედან უნდა შესულიყავი, მაგრამ ინტუიციას მივყევი და როგორც ჩანს მართალი ვიყავი. კაი, ნუ ახლა ცოტა ხანი მოგვიწევს რომ ვირთხების და ძალიან ცუდი სუნის გამძლეობა შევინარჩუნოთ, მაგრამ საბოლოოდ მე მგონი მაინც მივახცევთ იქამდე და მაგ ტიპს მოვთხოვთ პასუხს. არა და მეგონა რომ მეთქი ციხეში რო ვიყავით ის თეთრმიანი კაცი ხო იყო იქ და მაგ კაცმა თქვა რომ შეიძლება ძაღლი იყოს პრობლემაო რა. იმედი ახლა აქ არ ჩამოვა ეგ. ან საიდან ესმის ვაფშე ხმა ჩვენი? ხო და ციხეში თეთრმიანმა კაცმა ხო თქვა ეგეთი რაღაცა რომ მაგ ტიპსო, ანუ მაგ ლუკას ვინც ფული მოგთხოვა, მოთხოვნა უნდა დაელა. ჩარეცხეს თუ რა ხდება? დაელაპარაკებიანო რა. Could you stop by to pick up some steaks? I'm ეს gonna გოგო kill იქნება somebody. ახლა. ხო, გოგო იყო, მაგას ვერ გაჩვენებთ სამწუხაროდ. ჯობია რომ თქვენც ითამაშოთ და თუ მოხვდებით აქ ნახავთ. მოკლედ მშარვალი ეცვა და მკერდი ქონდა გადმოგდებული, ოღონდ სრულიად შიშველი. ხო და მეგონა რომ ისინი მოთხოვდნენ და ჩვენ არ მოგვიწევდა ამ ტიპის გალახვა ან ცემა ან დალაპარაკება რომ აი ფული რატომ მოგთხოვეო, მაგრამ როგორ ჩანს, ნუ თამაში არის ეხლა და რა თქმა უნდა ჩვენ მოგვიწევდა მაგასთან მისვლა და დალაპარაკება და არა ამათ. ანუ ძაღლი იქნებაო პრობლემაო და ძაღლი კიდე არის პრობლემა, რა თქმა უნდა, სამწუხაროდ. ო. ორნი არიან? არ მგონია. Jesus, would you shut up? What, somebody there? ვინმე არისო? There's nobody there, see? So shut up before we turn you into meatloaf. გაჩუნდიო რა, სანამ ხორცად გადაგაქციეთო და რა ვიცი, მაგის Shit, there they ხორცი. are. სა? Now I got you, you skinny little prick. აგე, ჩვენიანები. ვინც დაეჭირეს, მე მგონი გაულახიეთ რა. თუ არა, მე მეგონა ჩვენიანი და ანუ დამბული იყო რა თურმე ძინავს. გათიშვით ვერ გავთიშავ როგორ ჩანს, ეგ ცუდი არის. Boss, one of the Falcone guys. No shit. ეგ არის? What the fuck is going on? წესით ეგ არის. კაი, იარაღი მაქვს, მაგრამ ტომიგანში ტყვიები არა გვაქვს, მხოლოდ პისტოლეტი მაქვს ორი. Hey, don't spend all day out here, huh? I don't want to do this მოკლად? by myself. ვაიმე, ეს მე თავი მეგონა. Just having one fucking. კაი, მოდი მოკლად. ჯანდაბას. ბიჭო, არ მოკვდა ის? ვახ. აი, არ მესმის ამ თამაშის ერთი ის, რომ ჩემი სიკვდილი არის ძალიან რეალური რა და მაგაში გულისხმობ იმას, რომ მე როცა მესვრიან ერთ სროლაში ვკვდები, მაგრამ ამათ თავში როგორ სვრი ზოგჯერ არ ვკვდებიან. Falcone guys. No shit. Yeah. What the fuck is ხო, going on? გავიგე. Hey, don't spend all day out here. აი, ნახე, ეს არ მოკვდა ეხლა, ნახე. აი, არ მოკვდა. Kill him, you idiots! უი, არ უნდა მექნა. კაი, გასაგებია. სო. მე მგონი მაგიტო არ მოკვდა რომ ეგ არ უნდა მექნა საერთოდ, გასაგებია, სო, მორჩით. ესე იგი, ის ხორციანი ტიპი რო გამოვა, მანდ უნდა შევიდე მე. ხო, გავიგე ეს, ხო, გავიგე, აღარ მინდა მეჩვენება უკვე. ესე იგი, ღორები ვითაყავ ჩამოკიდებული რა და თუ რაღაცა იქნება, კლავენ ეგრევე. აქ მომიწევს შესვლა ალბათ. Spend all day out here, huh? I don't want to do this by myself. Just having one fucking smoke. გადი, გადი და მერე მოწიე, ხო. კაი, აქ უნდა შევიდე ახლა, მაგრამ ვიღაცა არის. თუ გავაგარეთ, კაი სიზამს. ვა, ბიჭო, ისე აქ საშიში არის მაინც. რო რამე და ჩავკვეთ, პრინციპში გამოვიდეთ უკვე. Hey, what was that screaming? Yeah, probably next month. One of them pigs. ანუ მე საყინულე მეგონა რა და მეთქი რო ჩავკვეტონ, გავიყინებით ან მოკვდებით ხო. მაგრამ ესე თამაშებში დიდად არ მომწონს აი ეს ელემენტები რა სტელსის და ეს ამას რო ვესრულო კი გავხსნი, მაგრამ არ მინდა. რისკი არის მაინც. Hey, you two. Shift's over. What do you mean shift's over? გადითო რა აქედანო. I said you're done for today. დღესო სამუშაო მორჩაო. Don't make me say it again. Shift's over. Get the ხომ არის ჯერ არ დაგვიმთავრებიაო და არ მაინტერესებს რომ გადით ახლა მაქედანო მალეო. Let's go. კაი, აქ მე მგონი კიდევ ვიღაცა ტიპი არის და სტელსი. უი. ეს სტელსი მისიები არ მომწონს დიდად, მაგრამ რაც იზამე ხო. მივედით, სო ეგ არის. I know where you got the money. Falcone thinks he's got it. შენ გონია რომ არ ვიცი მე მაგ ნარკოტიკს, ეო ვიცი რომ ფული გაქვსო. Come on. How'd you get it into the States? I don't know anything. გითხარიო რა, საიდანო გაქვსო ეგ ფულიო და მე არ ვიცი არაფერიო, მე უბრალოდ ერთი მშიშარა ბიჭი ვარო. გინდა რომ შენი ძმაკაცი ვით მოკვდეო? შეხედეო შენ ძმაკაცო. გონია რომ მაგაზე მაგარი ხარ? Gonna grind you up in one of these machines here. როცა მოვჩები თქვენითო, მერე გახსრისავთო რა ამ ღორებივითო. Question. ეს რა არის კაცო? The fucking აი ეს კაცი. ეგ გლიჩი იყო რა, გაიჭედა. რა ცუდი სუნი არისო. Hey, somebody's over there. Hey, who the fuck are you supposed to be? შენ მიხარო. Jesus Christ, what is Captain Shitbag here to save the day? Shut the fuck up, Luca. Hey, I know ლუკა you. დაიჯიო. მე You're გივიცი the შენ ვინც chump who was ახარო. hanging around with that moron, Barbaro. ბარბაროსთან არ იყავი შენო? მე გონა რომ კიდე ციხეში იყავიო და ეგდეო იქო. რას აკეთებ ახლა აქო? Falcone sent me. ფალკონმა გამომგზავნა. Fond the skinny little cocksuckers trying to turn his guys into mincemeat. შენაერები არ მოწონს ფალკონსო. ანუ ფალკონ შეუერთი? Well, I'll tell you what. მოდი რასაც გეტყვი ახლა. You'd realize that you was better off in jail. რომ იცოდი აქ რაც ხდება, ამჯობინებდი რომ ციხეში ყოფილიყავიო და დარჩენილიყავიო. მე მგონი იარაღს მოგეწოდებენ ახლა. ხმაზე კიდე არ ვიცი რა ჭირს ამ თამაშს, ისევ რაღაცა ხმამ გაუჭერდა. როგორ ჩანს? აუ. არ ვიცი ძმა ეს ჩხუბი და რაღაცეები ამ თამაშში. აჰა. კიდე შეცხვვა ჩავთავ ახლა. აუ. აჰა, კიდე კაი. არ კიდე არ მოკვდა კაცო? რა ხარ ამნაირი? ან როდის მოასწარი ბოქსზე ვარჯიში, აქ ღორებს ურტყამდი ჩამოკიდებული როა გრუშესავით? ბიჭო, აი, ხო შეიძლებოდა ეხლა რომ ეგ ბოსი კიდე მოეკლა ბარემ. და არ დაეცადა რამდენი ხანი ლაპარაკი, რა თუნდა. ჭორაობენ ტიპები. აა, всё, მე მგონი გვდება. მაგრამ რა თმინდა, ანუ სიცოცხლე აღარ დამჩა უკვე და ერთი პატარა დარტყმაც და ეგრევე მომიშორება. კიდე ადგა ეს ვინაა? მოიცე, იარაღი გადააგდო რაღაცა, მაგრამ როგორ მოახერხა ეგრე აღება? Boys, take care of him. ბიჭებო, მიხედეთო. კი კაცო, მოხედავენ ეგრე როგორ არა. You don't know who you're fucking with, kid. უ, კინავ ჩემი არ მოუკვალი. დაჩიხა იმან ის ვიღაცა. Fuck with the wrong guys, assholes. Get me down, will ya? აი, როგორ დაგეხმარო ხა შენ? Thanks, Vito. We owe you one. მადლობა ვიტო Eddie რა. send you? Yeah, he noticed there was a couple of guys shy at roll call. აა, ეს მოუკვლიეთ ხო? ჩამომსხენიო იმან და ჩამოხსენი ეხა. Poor Frankie. სასუდავე ფრენკიო რა. I'm gonna kill that son of a bitch. მაგნა ბიჭვარს მოუკლავო. აი, იქ ეხა იმდენი ხალხი იყო და რა ვიცი Don't come აი. out until we come get you. მაგრამ კორვეტი მინდა იმისი მე. Just don't forget about me. Okay, fellas? მე არ დაგავიწყდეთო რა. აქედან მოდიან? ხო, ოიმე, ტომიგანი. ეგრე ანუ არ ველოდი რა, იარაღი აქვთო და ეგრე თუ შევუვარდებოდნენ იარაღს, რა მეგონა. რა ანუ არ მეგონა რა მართლა. აი, ამოყავი ახლა თავი, არ უნდა ბევრი წვალება მაგას. და უცებ მოგიშორებთ. Fuck with the wrong guys, assholes. გავდი მოქედან. Crying out loud. Will you get me ეგ down, არის, всё. please? Thanks, Vito. We owe you one. აი, მოდი მოვამზადოთ ახლა ჩვენ აქ წინასწარ და როცა შემოვლიან ეგრევე სნაიპერებით დავაჭედებ თავში. ოღონ იმან საბოლოოდ ჩამოხსნას ეგ ტიპები და ეგ ტიპი და. Kill that son of a bitch. დავაი, მალე. Beans, stay here and don't come out until we აა, ამას get you. ქვია მარცვლები რა. ამას მარცვლები ქვია ალბათ, ამას კვერცხები ქვია. და მაგიტო თქვეს ეგრე რა, კვერცხები და ისო. აი ხა. ნუ მთლად სნაიპერებით არ გამოვიდა, მაგრამ ერთი მოვიშორეთ. მეორეს მოვიშორეთ და მესამე აგერ არის. რა დროს ტენი ძმა? კაი, შემო. მაუს წევ, რატომღაც აი მგონია რომ უფრო დიდზე გაყოფს თავს, მაგრამ არ ყოფს დიდზე თავს. All right, Vito, let's get that little fuck. ხო, ოღონ ტომიგანის ტვიები მინდა ჯერ. Little cocksucker's gonna piss his pants. ჩაიფსამსო ეგო. ჯერ აქედან გავიდე ცოცხალი და მე რომ ნახოთ. Yeah, they are. And guess who's next? და იარაღი რო აგეღო არა, ეხა დანით გინდა რომ ეგენი მოკლა? Too late. Here they come. მოდიანო, საი, უიმე. ჩაიგუნცხე ძმა, რა შვები? მიყურე და ისწავლიო და რა ვისწავლო, თავს ვეკლაო. ეს რა ვერ მოვიშურე. კიდე ცოცხალია. ნახე, არ კვდება და მე რო ყოფილიყავი ხა ეს? კიდე კაი. 9ჯერ მოკვდებოდი უკვე. გამოყავი თავი. აა, ყოჩა? არა, ვერ მოკლა ეგეც დაჟე. მეთქი მოკლა თქო და მაგიტო ყოჩა გუთხარი. კაი, გამიშვი ერთი წამი გავალ მე ხა აქედან. და აქედან დავადგები. თუ დავადგი. ერთი დარჩა. აა, აგერ შიგნითა. Nice job. ყოჩა, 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 ყოჩა. ხო, მოიცა ოღონ ჯერ ტყვიები ავიღო ამისი და მერე მოვალ. Knock knock. აბა გააღემდი თუ რამე გაზღვევ. აა, ლუკასთან შევდივართ? მეგონა რომ გაიქცა ის. ანუ კოროტი ესე იგი დაგვიტოვა. მე ეხა მარტო ეგ მანქანა მაინტერესებს, ეს ტიპი ფეხაზე მკიდია საერთოდ. რა ვერ გააღე ძმა? გამოდი მე ვიზამ. I ain't gonna be able to open it like this. კაი, კაცო, ნახევარი საათია ურტყამ და ეხა მივხვდი? Battering ram. I know. რამე მძიმე გჭირდებაო. არა და ხის კარებია. უი, რამდენ რამე ქონია მიწებებული კაცო. Thinks he's so fucking smart. გონია რომ ეგეთი ჭკვიანიაო? Go ahead, try. Son of a bitch. მიდი ცადეო. მოიცა, როგორ მოასრო ამდენი რაღაცა, რომ ფანჯრებიც ამოშენებულია, კარებზე ამდენ რაღაცა მიადო. Come here, you fuck. რითი შემოაღეს კარები? Show you what it feels like, you no good son of a bitch. ნუ კაი, მაგას ეგ მიხედავს ალბათ. I'm gonna have a little fun with Luca before I grind him up. Want to join me? ცოტა ხანი გავერთობიო რა, სანამ გავსრისაო მერეო. I think I'll შენ არ გინდა რომ შემოგვერთდეო და არაო რა. just hate the sight of Luca. I hear you, but you're missing out. I think I'm gonna try out that cattle prod he was აა, about. Yeah. Eddie wanted me to take care of him personally. Don't worry about that. It'll just take a little longer this way. ედის უნდა რომ მე მიმეხედაო მაგაზეო. ნუ მაგაზე ნუ დღელაო რა. Okay, I'm gonna go. კაი, მე წავალო. Stink like an outhouse. I gotta get cleaned up. აა ხო, Tell Eddie you don't პრინციპში. gotta worry about Luca. Yo, Beans, open the door. It's all over. ბინო, გააღე კარებიო რა. You're still alive? კიდე ცოცხალი ხარო? What'd you expect? ასელი Look, ობო. before we go home, you want to give me a hand with Sleeping Beauty here? You know, სანამ სახლში წავალ და it's not such a დამეხმარებიო? bad idea. ო, ეგ ცუდი იდეა არ არისო. ნუ ერთი მოგვიკლეს, აოპა, ოპა, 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 კორვეტი ჩვენია. კიდე არ ინძრება ძმა, აა, სო ეგ არის, სო ეგ. აა, კიდე გეუბნებით, მე ხა, აი კორვეტის ლოგოც აქვს დაჟე. პროსტა ეხა ლიცენზიის გამო ვერ იზამდნენ ისე, რომ ზუსტად კორვეტი ჩაესვა და აქ, იმიტომ რომ მერე ხო ხვდებით ხა თქვენც, ანუ რაღაცა ჯარიმები და შეიძლება თამაში გაეუქმებინათ და მოკლედ ძალიან ბევრი პრობლემა იქნებოდა, მაგრამ C1 კორვეტზე არის აწყობილი ეს, დაჟე ხმაც ეგეთი აქვს. პირველი თაობა კორვეტია რა. აუ, მე გადავები, ეხა ეს უნდა დავამტვრიო? კაი, მოდი. ვაიმე, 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 ვაიმე. ძალიან გავაფუჭეთ. გადმოდი მანქანიდან, ძმა, გადმოდი. არ იცი წარება. კაი, გეგმა მქონდა ეგეთი, რომ ამ მანქანით გავტეხავდი კარებს და იმას გავიყვანდი აქედან, როგორც იტყვიან ხოლმე. აა, ანუ ეს კარები ესე იგი ღია არ რჩება. კაი, გასაგებია. ანუ მინდა არ მინდა მომიწევს რომ მაინც ამ მანქანის დამტვრევა. ნუ კაი, გავაკეთებ მე უბრალოდ ძვირი დაждდება ალბათ ამის გაკეთება, თან წითელი ინტერიერი ძალიან ლამაზი რამეა. კაი ხმაც, დაინტრო? არა, არა. უი, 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 რა მაგარი რამეა. ერთი ფარი გაგვიფუჭდა მარტო უკანა და ცოტა საბარგული არის კიდე შეტყლეჟილი, მაგრამ ეგ არაფერი გაკეთება ყველაფერი და იქნება ძალიან მშვენივრად. მაგრამ რამდენი დაგვიჭდება ეგ არ ვიცი. იმიტომ რომ კორვეტი ახლა ამ თამაშში მე არ მინახავს, ერთადერთი არის ეს მანქანა. და წავიყვანოთ ახლა ჩვენ სახლში. ოღონდ რომელ სახლში მიდივართ არ ვიცი, ანუ ახლოს რომელიც არის თუ აუ ეს რამ ხელაზია. კაი, უნდა ვნახოთ ახლა ჩვენ ედი და ფალკონი, მაგრამ დაუბანელი არ ვიცი მან როგორ მივალთ. კაი, მივალ ახლა უცებ და დაგებუნებით გაგდას. ძალიან რო არ გაწვალოთ. აუ, კიდე გააფუჭეს, მაგრამ არ ეტყობა არაფერი. აა, მოდი ბარემ შევაკეთოთ და ისე ხო არ გადავღებოთ. შენ მანქანის გაკეთება კი არ გინდაო, დაბანა გინდაო რა. ესე იგი, გაკეთება ექნება $50, რაც ბევრი არაა პრინციპში. კაი, ვნახოთ ახლა ჩვენ შეგვიძლია რომ შევცვალოთ დისკები. დისკები რომ შევცვალოთ. რა დისკები გვაქვს? მე მგონი რაც ეს და რომელი ეგო ახლა ამას? ესენი ეგო ხო? სხვადასხვა ესენი ცუდი არ არის. მაგრამ რაც აგია არც ეს არაა ცუდი. კაი, დავტოვოთ ახლა რაც აგია ეგ. და ნახოთ სხვა რაღაცეები. ნუ მაგის შესვლა არ მინდა. ეს რა არის? ო! ნუ მარტო ეს არის და ეს ჯდება $270. ნუ კაი, ჯანდაბო, სადამაც არა, არ ვიცი რა, ანუ რაღაცა ფორმულა 1-ის მანქანას დავითარი რა. კიდე შეგვიძლია შევცვალოთ color change, ფერი. ბევრი ფერი არა, პრინციპში რამდენი ფერი არის ნახე. დავი, შავი მაინც, მაგრამ ლურჯის ნახე რა მაგარია. ლურჯის კაია. მაგრამ ძალიან აჭრილებული იქნება მერე, აი წითელი ხაზი და ხო, მოდი შავად დავტოვოთ. ან არ ვიცი, ამის შესვლა არ ამგონია რომ ან ფერი რო შევცვალოთ აი ამ ხაზის, ეს ხაზი რო შევცვალოთ ახლა თეთრად, მერე იასამნისფერი ძალიან ლამაზი იქნება, მაგრამ აი არ გვინდა ფერი შესვლა, მოდი გავანებოთ მაგას თავი. სო, ნუ გავიდეთ გარეთ, რავი. მანქანა გავაკეთეთ, რაღაცა დავახატეთ უცებ. და ასე თუ ისე კორვეტს ნუ კორვეტი პრინციპში საჭიროებული არ უნდა იყოს, მაგრამ მაინც. არა, უხდება, მე მგონი უხდება. პროსტა აი ეს გვერდზე რო არ ქონდეს რაღაცა outboards და რაღაცები დაწერილი, თითქოს აი სპონსორული მანქანა არის, კაი იქნება ბევრად, მაგრამ არა უშავს. და მარჯვენა სიდენიაზე კიდე რაღაცა ახატია და ეგეც და არ მომწონს, მაგრამ არა უშავს რა, რაც არის. $270 გადავიხადეთ და. ცოტა უხდება ესე ხაზი რა. წითელი სალონი, წითელი ხაზი გადის ერთმანეთში. მოკლედ მოვედით და სხვადასხვა 80-ით ვიარე, მაგრამ მანქანა არ დამემტრევია. გასაკვირი არის ნამდვილად. ეს მანქანა მინდა რომ შევინარჩუნო, მაგრამ არ ვიცი ანუ გარაჟში როგორ შევიყვანო ეს ან რომელ გარაჟში შევიყვანო საერთოდ. იქ მითხრა მე მან ჯომ რომ გარაჟი გაქვს, ანუ რომელი ბინაც გვიქირავა, მაგრამ პირადად მე იქ გარაჟი არ დამინახია არსად. ხო და ალბათ ჯოუსთან მომიწევს რომ შევიყვანო. სუნი რო აქვს ნახე ყველა. ხმა კიდე არ ისმის, ანუ ძლივს მესმის ხა ამათი ხმა. ედითის დროს აუწევ, რა თქმა უნდა. რა სუნიაო, შენ იყავიო? ვიდო შენ ხარ. Why didn't you take a fucking bath before you ვერ დაიბანეო სანამ მოხვედიო? ხო მითხარი რომ მოსულიყავიო ხო? ლუკასთან რა მოხდა? მორჩა. ბიჭებს არ შეეხება რა ქენია. ლუკას ყავდაო რა იქ შეყვანილიო. ფრენკი მოკვდაო. Interrogating them when I got there. Any witnesses? Well, except for a dozen or so of Luca's bodyguards who ran into nobody. Back up, okay? ახლოს ნუ მოდიხარო. Yeah, it sounds like it got pretty hairy. But hey, you pulled it off and you got out of there in one piece, right? So go get cleaned up before you ruin everybody's appetite. And burn those fucking clothes you're wearing. My God. ესე იგი დაიბანეო და მერე მოდიო რა $5000 მოგვს, ანუ ესე იგი რაც დავხარჯეთ ამ მანქანაში ფაქტიურად ამოვიღეთ უკანე ის და დაჟე მეტი კიდე. აუ ეს ეხა გამახსენდა, მართლა ამ მანქანაში ესე დასრულებ ჯდები. აი, ეხა უნდა წავიდეთ ჩვენ რომელიღაცა სახლში. ეს არის ჩვენი სახლი, რომელიც მე მგონი ახლოს არის, მაგრამ ეს არის ჯოუსი. და იქედან გამომდინარე რომ ჯოუს სახლი უფრო, მაგრამ მოიცავ ესე პრინციპში. ეხლა მე უფრო ვფიქრობდი იმაზე, გარაჟი რომელთან არის თქო, რომ ეს მანქანა დავაყენო და საბოლოოდ არ დამეკარგოს. ვაი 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 ვაი. აა, გამიჩერე, კაი ხარ ძმა. დაუსიგნალოთ მაინც. გარაჟზე ვფიქრობდი რა უფრო მე. ეს არაა კაცო ჩვენი სახლი. რავი, შეიძლება აქეთ იყოს შესასვლელი. მაინც გავიდე? არა, არ გამფუჭებია, კაი. ესე იგი სალონში შევდივართ. და უნდა გამოვიცოლოთ. მანქანას არ მოკიდოს ხელი არავინ, ეხლავე გამოვალ. Hey, watch it. Where have you been? აა, ესენიც რო გრძნობენ დაჟე სულ სად იყავიო. კაი, ვის უნდა დაველაპარაკოთ ეხლა აქ? სალონში კი შემოვედი, მაგრამ Good afternoon. What is that unholy stench? ჩემ ბრალი არ არის, სამუშაო მქონდა და მომიწია ეგრე. კაი. რა ვიყიდოთ ეხლა აქ? აი მე მგონი ესენი იქნება. Voilà, it suits you well. ესენი იქნება კარგი. ოპა, აი ეხლა მართლა მაფიას დავითავართ. ვსო, ეგ არის. I hope I satisfied you, sir. დიახ. იმედია რომ დაგეკმაყოფილებო რა. აუ ეს დიდად არ მომწონს, აი ნახე გაჭრილი რო არის, მან ფეხებთან ეგ არ მომწონს დიდად, მაგრამ არა უშავს. კაი, წადი ისე ფალკონთანო. ეს მისია არ მთავრდება ნეტა? კაი, მოდი დაველაპარაკოთ მაგ ფალკონ ჭანდაბას და მერე მოვრჩები. არა, გვიხდება რა, მანქანაც გვიხდება, ჩვენც ვუხდებით მანქანას და ამ მანქანის გარეშე მე ამ თამაშს არ დავამთავრებ. ოღონ თავარი არ დავამტვრიო. ისე რომელ წელს გამოვიდა კორვეტი ნეტა? C1 კორვეტი კი ძალიან ძველი არის, მაგრამ 1955 წელი არის ხო ეხლა. მაგას დავგუგლავ მერე და ვნახავ თუ როდის გამოვიდა პირველი კორვეტი, იმიტომ რომ ძალიან გავს. და ესეთი მანქანა იმ პერიოდში მე მგონი არც იყო სხვა. კაი, აბა. Hey, Vito. დავიბანე. Hey, Eddie. Oh, nice threads. Thanks. So, what's the plan, fellas? აბა რა ხდება? Vito, Mr. Falcone is going to bring us into the family tonight. მისტერ ფალკონე მიგვიყვანს ოჯახშიო რა, დღესო. No shit. Tonight? Yeah. Really? აა, ოჯახში გვიღებენ რა მე მგონი. ონ უფასო და 5000 დოლარს არ. აა, ეს ისაა, ციხეში რო იყო. What are you doing here? აქ რას აკეთებ? კაი, შენახვა. Want to talk to you about what's going to შენ საუბარი მინდაო რა, რაც მოხდება ამასთან დაკავშირებითო. All right. Sure. And hey, thanks again for doing whatever you did to get me out of the can early. მადლობაო იმისთვის, რომ დამეხმარეთ ციხიდან გამომიყვანეო. Second promise. მეორე პირობას მოგეციო. მეორეო? We opened the books we'd recommend you, didn't I? And now it's done. როცა ვისაუბრობდი ჩემზე, შენ რეკომენდაციას გაგიწევდიო, ხო იციო? მაგრამ შენ ფრენკისთვის მუშაობო. I would have liked to have had you in our family, but I figure Joe there's your best friend. მინდოდაო ჩემ ოჯახში ყოფილიყავიო, მაგრამ since Joe was working for Carlo the whole time you were inside, I recommended they take you in too when he got made. Thanks, Leo. I don't know what to say. You don't got to say nothing. მე მგონი ეს არის მესამე ბოსი. That's kind of the way this whole thing works, Vito. Yeah. Now come on. We don't want to keep him waiting. ესე იგი, ეს არის მე მგონი მესამე ბოსი და თქვა ვიტო მეგეთი რაღაცა რომ შენ რატო არ შემიყვანეო შენ ოჯახშიო და იმიტომ რომ ჯო მუშაობდაო აგერ ამ კაცისთვის აგერ. აგერ რო კაცი არის რა, ყავისფერი რაღაცა რო აცვია. ხო და რაღაცამ ჯო მუშაობდა მაგაზეო და ბარემ შენც კიდე ჯოუს რაღაცამ იცნობო, რეკომენდაცია გაგიწია მაგასთანო რომ მაგასთან ყოფილიყავიო. და მაგის ოჯახში ყოფილიყავიო რა. ესე იგი, თითო-თითო შედითო და ესე გააკეთეთ, როგორაც გეტყვიანო. Good luck. წარმატებებიო, ჯო. აბა. იმედია ცუდი არაფერი არ მოხდება ეხლა აქ და იმედია არ დაეძინება ამას კიდე. ხმა კიდევ არ ისმის, ანუ არც მუსიკა არაფერი. შეიძლება ორიგინალშიც ესე იყო და ვითომ ლაგი და რამე არა. Gentlemen. აბა. This is Vito Scaletta. ეს არის ვიტო სკალეტო. Know that this family of ours is a secret. ეს ოჯახი ჩვენი არის საიდუმლო. A society which does not exist to the rest. არჩეულ საზოგადოებაში შემოდიხარ ახლა შენ და ეს საზოგადოება სხვებისთვის არ არსებობს. ჩვენი ოჯახი შენს ქვეყანაზე და ღმერთზე უფრო მაგარი არისო. თუ ჩვენ გეტყვით იმას, რომ შენი ძმა მოკალიო, უნდა მოკლაო რა ეგ შენი ძმაო. ანუ ფიცი დავდებით რა ესე რო ვთქვათ. Repeat after me, Vito. რიტუალი ვითარე თითქოს. If I were to betray the secret of our way of life. If I were to betray the secret of our way of life. თუ მე ამ საიდუმლოს გავცემ, ჩემი სული დაებწება ჯოჯოხეთშიო, როგორც ეს ფოტო. Just like this saint. Amico nostra. Gentlemen, I give you our new friend. ეს არის ჩვენი ახალი მეგობარი ვიდო სკალეტო. ეხლა მე რო გავიმეორე იგივე რაღაცები, ესე მგონია რომ მეც ამათ ოჯახში შევედი. და თითქოს აი ეს საიდუმლო არ მეთქვა არსად. მიხარია რომ ეს ორი ადამიანი შემოგვიერთებო ჩვენო. და კარგია რომ დონ ფრანკ ვინჩის თვალწინ მოხდა ეს ყველაფერი. Risk again after spending almost 7 years in the can. You see where I grew up, the only guys who mattered were the guys who had the balls to take what they wanted. სადაც მე გავიზარდე იქ Would you like to add anything, Frank? ედის-გან აიღებ თქვენ ფულს ორ ესე. Whatever you do, gentlemen, რაც არ უნდა ქნათ, ნარკოტიკისგან შორს იყავითო რა. You can make plenty of money. And after years of doing everybody else's dirty work, I was willing to risk anything to finally be somebody. ნუ, ოპა, მანქანას ყიდულობთ? მაგრამ ეს არ მინდა, კაცო, ჩემი კორვეტი სად არის? ხმა კიდე არის მისა თქმა უნდა. არა, ეს უბრალოდ საქმეებს ასრულებთ ეხლა. ესე იგი, იმის მერე რაც მე ამ ბევრი საქმეები გავაკეთე ვიღაცებისთვისო, უკვე მინდოდაო რომ ყოფილიყავიო ცხოვრებაში რაღაცა და ვიღაცაო. და მე მგონი მაგას ძარცვავდნენ, არ ვიცი ზუსტად, მაგრამ კორვეტი მინდა მე ჩემი ძმა, არ მინდა ეგ ახალ-ახალი მანქანები და რაღაცეები. ნუ დამეგობრდნენ მე მგონი, ალბათ სახლის რაღაცა შევქმნით და ვიყიდეთ, მაგრამ ტომი სად არის აქ? ეგ მაინტერესებს მაგრად მე. ნუ კარგი, ეს ხმა არის მის კიდე გეუბნებით, არ ვიცი ხა აქ უნდა ვილაპარაკო, თორე ძალიან უხერხული იქნება. ამსო, მე მგონი მორჩა. და დიდი ვარაუდით ეს იყო უკვე მეცხრე თავის დასასრული. ხო, აი ეგ არის. მეათე თავი. ოთახის სერვისი. 1951 წელი. ანუ მე მეგონა რომ 55 იყო, მაგრამ არა. კიდე რა თქმა უნდა, რაღაცა გვძინავს და იმის მერე რაც ოჯახში შევედით, ალბათ ბევრი ფული ვიშოვით და მაგიტო ვართ ეგრე აქ ძალიან კომფორტულად, მაგრამ ისევ ტელეფონი რეკავს რა თქმა უნდა. ნუ მოკლედ ეხლა ბევრს არ გავწელო ამ ვიდეოს, იმედია რომ მოგეწონათ ვიდეო, იმედია რომ რავი, არც გამოვიწერთ. ჩვენ ერთმანეთს კიდე შევხვდებით შემდეგ ვიდეოში და დროებით.